მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს არხზე. პირველ რიგში გილოცავთ ახალ წელს და ამავე დროს ბედობას დღევანდელ დღეს. წელს ჩვენი პირველი შეხვედრა, პირველი ტაროს გაშლა, ასე ვთქვათ, ტაროს კარტის გაშლა. და დღეს მაქვს ჩაფიქრებული თქვენთვის ასეთი ერთგვარი საჩუქარი, იღბლიანი კარტები. ამ იღბლიანმა კარტებმა თქვენ უნდა მოგიტანოთ ბედნიერება, წარმატება, სიხარული და ჯანმრთელობა. სანამ ტაროს კარტს გავშლიდეთ, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარისხი ლაკი, რომ არ გამოგრჩეთ პრემიერა. ტაროს კარტს გავშლი ხუთ ვარიანტად. ეს არის პირველი ვარიანტი. ამოიჩიეთ რომელიმე ვარიანტი. ჩაიფიქრეთ, ასე ვთქვათ. ჩაიფიქრეთ რომელიმე ვარიანტი. პირველი ვარიანტის პირველი თემა, სასაუბრო თემა, ეს არის სიყვარული. ჩაფიქრებულ მამაკაცთან თქვენი ურთიერთობა როგორი იქნება 2021-ში? ვნახოთ. როგორი იქნება? თქვენი ურთიერთობა იქნება როიტყვიან ხანისე და ხან ასე. ჩანს რაღაცა პერიოდი თითქოს გაბუტულები ხართ, თქვენგან ზურგშექცევით ჩანს ეს მამაკაცი, მაგრამ ბოლოს მიხვდება, რომ თქვენთან მშვენივრად გრძნობდა თავს და ისევ დაგიბრუნდებათ. ვნახოთ აბა, როგორ გაგრძელდება ეს თქვენი ურთიერთობა. აი მაგალითად 2021 წლის ბოლოსთვის როგორი იქნება თქვენი ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა ჩანს აი ასეთი, რაღაც დარდიანი ჩანხართ, ჩემოკარგო. დარდიანი, იმიტომ რომ რამდენადაც აი აქ გამოჩნდა თქვენს ურთიერთობაში რაღაც ესეთი კამათი, უსიამოვნება, დრო და დრო, აი ესეთი ურთიერთობა გაქვთ და 2021-ში, 2021 წლის ბოლოსთვის ხართ უკვე აი ესეთი სევდიანი. შეიძლება 2022-ში ისევ შერიგდეთ, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ 2021 წელზე. მოდით ახლა აი აქედან, აი ამ წყობიდან მე ამოვარჩევ ორ წარმატებულ კარტს, რომელმაც უნდა გაასწოროს აი ეს ინფორმაცია, რომ იტყვიან, უნდა პოზიტიური უნდა გახადოს და შეიძლება არც მოხდეს აი ესეთი წასვლა და რაღაცა, და თქვენი ურთიერთობა ჩაფიქრებულ მამაკაცთან იქნება ჰარმონიზირებული, ძალიან კარგი, სიყვარულით სავსე და სტაბილური. ეს ორი კარტი არის აი ეს და ეს. შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ მობილურში. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტის პირველი თემა, სიყვარული, პირადი ცხოვრების საკითხები. მეორე, კარიერა, კარიერული წინსვლა, ბიზნესი, სამუშაო და ასე შემდეგ.
ესე იგი, მოდით დავსვათ ესეთი შეკითხვა, როგორი იქნება 2021 წელი ფინანსური თვალსაზრისით. თქვენთვის ფინანსური თვალსაზრისით როგორი იქნება? ფინანსები. აი ესე კონკრეტულად დავსვათ შეკითხვა. ფინანსები. თქვენთვის 2021-ში როგორი იქნება? ფინანსები იქნება არც ისე ბევრი, თუმცა თქვენ გაგმაყოფილებთ. ეს ის პერიოდი იქნება, როცა რაღაცა დონეზე თქვენ მიგიღწევიათ ფინანსებში, ფინანსების საკითხებში და ეს საქმე მუშაობს. გესმით? მაგრამ თქვენ ხართ უმოქმედოდ. და რამდენადაც უმოქმედობა ფინანსებს და ბიზნეს არ შეშვენის და არ უხდება, ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ, რომ აი ეს უმოქმედობა უარყოფითად აისახება თქვენს ბიზნესზე, თქვენს კარიერაზე. მოდით აბა მე ამოვიღებ ერთ კარტს და შევეკითხები, როგორ განვითარდება თქვენი კარიერა, თქვენი ბიზნესი? აი ესეთი დარდიმანდული, აი ესეთი შვიდი განწყობით. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება. ისევ არხეინა, ძალიან ისეთი ფეხებზე მკიდიური უკაცრავად პასუხია, დამოკიდებულება ბიზნესის მიმართ, რასაც სიკეთე არ მოაქვს თქვენთვის. ძალიან მიამიტური, ძალიან გულუბრყვილო დამოკიდებულება გაქვთ ჩემო კარგო ბიზნესის მიმართ, იცით? მე ახლა აქედან მინდა ერთი წამით კიდევ მოდით აბა როგორ განვითარდება ესე იგი სიტუაცია, თქვენი ბიზნესის მდგომარეობა, თქვენი ფინანსური მდგომარეობა როგორი იქნება 2021 წლის ბოლოსთვის. მართლაც გამოჩნდა აი ამისი გაგრძელება, არასერიოზული დამოკიდებულების გაგრძელება. ცოტა სანერვიულო, რაღაცა პრობლემა შეგექმნებათ ჩემო კარგო. მაგრამ იცით რა არის? რაღაც აი გამარჯვებული გამოდიხართ მაინც. მაინც იცით, აი ვინც ახლა აი ამ ვარიანტს უყურებთ, თქვენ ხართ ძალიან ისეთი პოზიტიური ადამიანი, პოზიტიური, რომელიც აი არ ვარდებით ხიბლში, გესმით? ხიბლში არ ვარდებით ხართ, უბრალო ადამიანი თავმდაბალი. რაც გაქვთ შემოსავალი, იმისი კმაყოფილი ხართ, მეტი და მეტი არ გინდათ. რო იტყვენ გაუმაცხარი ადამიანები ხომ არიან, გესმით? რაც გაქვთ, იმისი კმაყოფილი ხართ და აი ეს გაბედნიერებთ. ეს გაბედნიერებს. აი ამ ვარიანტიდან შემიძლია ამოვიღო მაგალითად იღბლიანი კარტები, არის აი ეს წარმატების კარტი და შემიძლია კიდევ რომელი ამოვიღო. აი ძირითადად აი ამას ამოვიღებდი ფინანსური თვალსაზრისით. ეს არის გამარჯვების კარტი და კმაყოფილების კარტი, მიზნების მიღწევის კარტი. გადაუღეთ ფოტო და შეინახეთ, რომ მთელი წლის განმავლობაში აი ამ ინფორმაციამ იმუშაოს თქვენზე ფინანსურ სფეროში. ეს იყო პირველი ვარიანტის მეორე თემა, ფინანსები. მესამე თემა, ეს არის ჯანმრთელობის თემა. რაც შეეხება ჯანმრთელობას, ჩვენ ვშლით პირველ ვარიანტს და ეს არის მესამე თემა, ჯანმრთელობა. როგორი იქნება ჯანმრთელობა მთელი წლის განმავლობაში?
ჯამთელობაში ამოვიდა ჩემო კარგო ენდოკრინული სისტემა, კუჭნაწლავის პრობლემები და აი ამ საკითხებს უნდა მიაქციოთ ყურადღება. სასუნთქი გზები მომავალ წელს მიაქციეთ ყურადღება ზედა სასუნთქ გზებს, ენდოკრინულ სისტემას და კუჭნაწლავის სისტემას. ვიცით როგორ, აი ღვიძლის, კუჭნაწლავის პრობლემები არ გაგეპაროთ რამე პრობლემები და აი ამას მიაქციეთ ყურადღება. აი ეს იყო პირველი ვარიანტი ჩემოკარგებო და გავშალეთ ჩვენ სამ თემაზე: პირად საკითხებზე, კარიერულ წარმატებაზე და ჯამრთელობაზე. იღბლიანი კარტებიც ამოვიღეთ და დავიმახსოვრეთ. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. პირველი, პირადი საკითხები, როგორი იქნება მომდევნო 12 თვის განმავლობაში. მომდევნო 12 თვის განმავლობაში პირად ცხოვრებაში ძალიან ისეთი სიმშვიდე გექნებათ, ძალიან კარგი, ძალიან ბედნიერად იგრძნობთ თავს, შეიძლება ოჯახის შექმნაც მოგიწიოთ, ასე ვთქვათ, იმ პიროვნებასთან ოჯახის შექმნათ, ასე რომ აი აქედან ამოვიღებდი აი ამ კარტს, ბედნიერი კარტი და აი ერთდროულად ფინანსები. აი ეს ორი კარტი გადაიღეთ და შეინახეთ. იღბლიანი კარტები, რომლებიც იმუშავებენ პირად ცხოვრებაში, პირადი ცხოვრების საკითხებში. თქვენთვის, ვინც ამოირჩიეთ მეორე ვარიანტი. ეს არის მეორე ვარიანტი და მეორე თემა, ეს არის ფინანსები. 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 მეორე ვარიანტში ჩანს უძრავი ქონების შეძენა, ძალიან ლამაზი ოჯახი, ვიტყვენ ჰარმონიული ურთიერთობა. აქვე ჩანს რაღაცის, იცით, ახალიდან დაწყება ჩანს, რაღაც მტკივნეული დაწყება, რაღაც პერიოდი გაქვთ, რაღაც გადასალახი, რაღაც დაბრკოლება თუ რაღაც და ერთო მტკივნეული იქნება ეს გადალახვა. ჩემო კარგო, გაითვალისწინეთ ფინანსებში, ფინანსური თვალსაზრისით ვიძახი. ამ ფინანსურ თვალსაზრისში, ფინანსურ საკითხებში თქვენ დაგიდგებათ მამაკაცი, პარტნიორი, შეიძლება თქვენი მეუღლეც იყოს, მაგრამ ეს იქნება, რომ იტყვენ, აი ერთად გადალახავთ აი ამ ფინანსურ პრობლემებს. აი აქ მეორე ვარიანტის, აი ამ ფინანსური საკითხებიდან შემიძლია აი ეს ორი კარტი ამოვარჩიო, როგორც იღბლიანი კარტები და ეს ორი კარტი იმუშავებს თქვენთვის ფინანსურ საკითხებში მომავალ, აი ამ წელს, მთელ მომდევნო 12 თვის განმავლობაში. ეს არის ის ორი იღბლიანი კარტი. შემდეგ მესამე თემა, ეს არის მეორე ვარიანტის მესამე თემა, რომელიც ეხება ჯანმრთელობას.
მესამე ვარიანტის მესამე თემა, ეს არის ჯანმრთელობა. ვნახოთ მომდევნო 12 თვის თქვენი ჯანმრთელობა როგორი იქნება და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება. Უნდა მიაქციოთ ყურადღება რეპროდუქტიულ ორგანოებს, გინეკოლოგიას, ქალურ პრობლემებს, თუ ქალბატონი ბრძანდებით, თუ მამაკაცი ბრძანდებით, მამაკაცურ პრობლემებს. შეიძლება დაგჭირდეთ მცირე ქირურგიაც, მაგრამ ყველაფერი კარგად დამთავრდება, ჩემო კარგო. Ну, აქედან იღბლიანი კარტები, მინდა ამოვიღო აი ეს კარტები. ეს და თავისთავად ეს ერთი წამით მე ამას ისე დავალაგებ და ესეც არ არის ურიკო. უბრალოდ უნდა მიაქციოთ ყურადღება რეპროდუქტიულ ორგანოებს. ეს არის იღბლიანი კარტები, რომლებსაც უნდა იმუშაოს თქვენთვის მომდევნო 12 თვის განმავლობაში. და განსაკუთრებით ეს ფორტუნა. ეს იყო მეორე ვარიანტი. რაც შეეხება მესამე ვარიანტს. ეს არის მესამე ვარიანტი. შეგახსენებთ, რომ დღევანდელ დღეს, ბედობის დღეს, ვშლი ტაროს კარტს ხუთ ვარიანტად და ამავე დროს გთავაზობთ იღბლიან კარტებს და ამ კარტების ინფორმაცია უნდა იმუშაოს თქვენს ცხოვრებაზე მომდევნო 12 თვის განმავლობაში. სარი მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტის პირველი თემა, ეს არის პირადი საკითხები. პირადი საკითხები, მესამე ვარიანტის პირადი საკითხები. ძალიან ისეთი არასასიამოვნო ინფორმაცია ამოვიდა, ჩემო კარგო, უსიამოვნება. უსიამოვნება, დიდი ნერვიულობა, ემოციური გარღვევა და აი ცით რას ნიშნავს ემოციური გარღვევა, როცა ვამბობ, ეს ნიშნავს, რომ მომხდარი ძალიან მოქმედებს თქვენს ემოციებზე. მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. უბრალოდ მე ახლა მინდა იღბლიანი კარტები ამოვიღო, რომ რამდენადმე შეასუსტოს აი ეს ნეგატიური ინფორმაცია თქვენს ცხოვრებაში მომდევნო 12 თვის განმავლობაში. შეასუსტოს და შეიძლება განეიტრალოს კიდევაც. ცოტა შერბილება ჩანს ინფორმაციის. აბა ვნახოთ, შემდეგ განვაგრძოთ კიდევ. და ამოვიდა მშვენიერი კარტები. აი ოჯახის შექმნის კარტი, ეს არის იღბლიანი კარტი.
როგორც შეგპირდით და აი ესეთ შეყვარებულების კარტები, რომელსაც ხელს უწყობს სამყარო აგრეთვე და ესეც არ არის ურიგო კარტი. აი აქ ჩაფიქრებული მამაკაცი, თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი, რომელიც როი თქვენ ვერ წვეთს, გაუბედავი მამაკაცია, თუმცა არ არის ურიგო. ურიგო მამაკაცი არ არის. მოდით ეხლა ეს თქვენ გადაიღეთ. მოდით ეს გადაიღეთ, ეს აი თუნდაც აი ეს ორი ნამდვილად პოზიტიური იხბლიანი კარტები გადაიღეთ, რომ აი ამ კარტებმა, ამ არკანებმა იმუშავონ თქვენს ცხოვრებაზე, პირად ცხოვრებაში 12 თვის განმავლობაში. მოდით აი ესე გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჯერ ურთიერთობა დავაყენოთ და შემდეგ ოჯახის შექმნა და ბედნიერება ეს. ნახეთ, აი ეს. აი გადაიღეთ ამათი ფოტო და შეინახეთ მობილურში ან კომპიუტერში, რომ ინფორმაციულად იმუშაოს ამ ორმა არკანმა თქვენს ცხოვრებაზე პირად საკითხებში. შეგახსენებთ, რომ იღბლიანი კარტები იმუშავებს მათზე, ვინც ამოირჩიეთ ის კონკრეტული ვარიანტი. აი მაგალითად ეს იღბლიანი არკანები იმუშავებენ იმ ადამიანებისთვის, ვინც ამოირჩიეთ ეს კონკრეტული ვარიანტი, მესამე ვარიანტი. შემდეგ ფინანსური მდგომარეობა, ფინანსური საკითხები, როგორი იქნება მომდევნო 12 თვის განმავლობაში. ფინანსები, როგორი იქნება მომდევნო 12 თვის განმავლობაში. ვნახოთ აბა. არ არის კარგი ინფორმაცია, მაგრამ გული არ გავიტეხოთ, რამდენადაც ყველაფრის გადაპროგრამება შეიძლება. მოდით აბა ვნახოთ ტარო რას გვთავაზობს, როგორ შეიძლება რომ აი ეს გავასწოროთ, ეს პოზიტიური გავხადოთ, აი ეს მძიმე ინფორმაცია, რომელიც მივიღეთ ჩვენ. კიდევ ამოვიღოთ, კიდევ რას გვთავაზობს ტარო აბა, როგორ პოზიტიური იღბლიან კარტებს გვთავაზობს. აი ეს შეიძლება ამოვიღოთ. ესეც შემიძლია ამოვიღო. და კიდევ ერთი კარტიც ამოვიღოთ. აი ესეც მშვენიერია. აი ეს სამი კარტი. აი ეს სამი კარტი. აი ეს არის ბარაკა და შემოსავალი. ეს კიდევ იმედიანი კარტია, რომელიც აი მრავლობითი როიტყვან წარმატების მომტანი კარტი. და რაც შეეხება ამას, ესეც არის მიზნების ასრულების კარტი. უბრალოდ ნუ იქნებით გაუბედავად, უნდა იმოქმედოთ. აი ეს სამი კარტი ჩემოკარგო, გადაუღეთ აი ამ სამ კარტს, ერთი წამით დავაწყობ მაგიდაზე. აი ესე გადაუღეთ აი ამ სამ კარტს. მოდით ამას ავიღებ. აი უფრო გარანტირებული წარმატების მომტანი კარტები არის ესენი. ეს არის ბარაკა, წარმატება. ეს კიდევ როიტყვან მიზნების ასრულება, სურვილების ასრულების კარტი. ისე რომ პირველი ინფორმაცია, რაც მივიღეთ ჩემოკარგო, იმის გასანეიტრალებლად გამოგადგებათ აი ეს ორი ინფორმაციული
კარტი, რომელიც იმუშავებს 12 თვის განმავლობაში წარმატებისა და მიზნების მიღწევის კარტი. გადაუღეთ ფოტო და შეინახეთ. გისურვებთ იღბალს, წარმატებას და ბედნიერებას მომავალი 12 თვის განმავლობაში. რაც შეეხება ჯანმრთელობას, შეგახსენებთ, რომ ვშლი მესამე ვარიანტს და მივედით ჯანმრთელობის თემაზე. და ვნახოთ 12 მომდევნო 12 თვის განმავლობაში როგორი ჯანმრთელობა გექნებათ. მომდევნო 12 თვის განმავლობაში შემოკარგო მიაქციეთ თქვენს ჯანმრთელობას ყურადღება, იცით რა მიმართულებით? ნერვული, ფსიქოლოგიური, გესმით? ნერვული და ფსიქოლოგიური პრობლემები, რაღაცა დეპრესია, ნერვები, ემოციურობა წამოიწევს წინა პლანზე. ნერვების სერიოზული დასუსტება, აგრეთვე ენდოკრინული სისტემა. მიაქციეთ აი ამ სფეროს ყურადღება, სერიოზული ყურადღება მიაქციეთ. და აქედან ასე იგი მინდა აქედან იღბლიანი კარტი ამოვიღო. Ну, პრინციპში იღბლიანი კარტი აქვია, აი ეს. რომ ამან იმუშაოს მთელი 12 თვის განმავლობაში თქვენს ჯანმრთელობაზე. მიაქციეთ ენდოკრინულ სისტემას ყურადღება. აი ეს იყო მესამე ვარიანტი და ვისაუბრეთ სამივე თემაზე. პირად საკითხებზე, კარიერულ წარმატებას, კარიერულ ფინანსურ შემოსავლებზე. და ჯანმრთელობაზე. ახლა მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი. შეგახსენებთ, რომ ვშლი ტაროს კარტს ბედობის დღესთან დაკავშირებით. ხუთ ვარიანტად, ეს არის მეოთხე ვარიანტი. და ვიღებ იღბლიან კარტებს. ამ იღბლიან კარტებმა უნდა იმუშაონ თქვენზე მთელი მომდევნო 12 თვის განმავლობაში. ეს არის პირველი საკითხი, პირადი საკითხები, პირადი ცხოვრების თემა. პირადი საკითხები. ნახეთ ახლა რა ხდება აქ. თქვენი ურთიერთობა კარგად მიდიოდა აქამდე. იყო ძალიან სტაბილური, ძალიან მშვენიერი ურთიერთობა, მაგრამ ჩანს ამ მამაკაცისგან ზურგშექცევა. ზურგშექცევა. მოდით აბა ახლა ჩვენ ვნახოთ, როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა და რა იღბლიან კარტებს გვთავაზობს ტაროს კარტი. ერთი კარტი ამოვიდა იღბლიანი, კიდევ მინდა.
კარგი, თამას დავანებოთ თავი, აი ეს და ეს. მოდით ეს და ეს ამოვიღოთ და ეს. აი ეს არის კმაყოფილება, სტაბილური ურთიერთობა და რო ითქვიან ზეიმი, ასე ვთქვათ, საზეიმო მდგომარეობა, რომ გეხარიათ თქვენი ურთიერთობა, თქვენი პირადი საკითხების აწყობა, ისე როგორც თქვენ გნებავთ. აი ეს სამი კარტი, სამი არკანი, გადაუღეთ ფოტო, რომ აი ამ სამ არკანმა იმუშაოს თქვენს პირად ცხოვრებაში ინფორმაციის გასწორებაზე, ისე როგორც თქვენ გინდათ. თორემ სინამდვილეში მივიღეთ ძალიან ისეთი ცუდი ინფორმაცია. მე მგონი დაინახეთ, რაც იყო ის, რა ინფორმაციაც იყო ის და ჩვენ გვჭირდება ხო რომ ის ინფორმაცია გადაპროგრამდეს, ისე როგორც თქვენ გნებავთ. აი ეს არის სამი იღბლიანი კარტი, რომელიც სავარაუდოდ და დიდი ალბათობით შეძლებს ამ ინფორმაციის გასწორებას და გადაპროგრამებას. ეს არის პირველი კმაყოფილება, სტაბილურობა ურთიერთობის და ძალიან ისეთი ამაღრებული და ძალიან კარგი ურთიერთობა. თქვენ სასიხარულო, საზეიმო დიდ ბედნიერებას მოგგურით სურვილების ასრულების ფაქტიურად. აი ეს იყო პირველი თემა და მეოთხე ვარიანტის პირველი თემა. შემდეგ ფინანსების საკითხები, ეს არის მეოთხე ვარიანტი. ფინანსები. ფინანსები, ჩემო კარგო, ფინანსები, ჩემო კარგო. ფინანსებშიც 12 თვის გან, მომდენო 12 თვის განმავლობაში ძალიან ისეთი გაუბედაობა ჩანს, რაღაცას მიაღწიეთ, რაღაცისთვის მიგიღწევიათ, მაგრამ ნაბიჯებს ვერ დგავთ, იმიტომ რომ ქვეცნობი რად გრძნობთ, რომ რაღაცა წყალქვეშა დინებები შეიძლება გააქტიურდეს. დიახაც, შეიძლება ასეც იყოს. ჩანს რაღაცა კანონმდებლობის გააქტიურება, რომელიც ძალიან შეგიშლით თქვენ ხელს და თქვენ კარნახობთ თქვენი ინტუიცია მაღალ დონეზე წამოვა რაღაც ქვეცნობიერი და კარნახი, რომ თქვენ სამყაროდან ინფორმაციულად. მოდით აბა ვნახოთ ტარო რა იღვლიან კარტებს გთავაზობთ. შვენიერია, ამოვიდა წარმატების კარტი და სტაბილურობის. ანუ როგორც ხედავთ, ესე იგი მეოთხე ვარიანტის ფინანსების თემაზე არ ამოვიდა ცოტა სასურველი ინფორმაცია და აი ეს იღბლიანი კარტები, რომელსაც გვთავაზობ ტარო, იმუშავე მთელი 12 თვის განმავლობაში ძალიან დადებით და ძალიან პოზიტიურად. მოხდება გარდაქმნა იმ უარყოფითი ინფორმაციის, რაც თავდაპირველად მოგვცა ტარომ. ეს არის წარმატების მომდანი კარტი, სწრაფი წარმატების მომდანი კარტი. ეს კიდევ სიტუაციის სტაბილიზაცია. ეს გადაუღეთ ფოტოები აი ამ ორ არკანს, ეს არის ორი იღბლიანი კარტი, რომელმაც უნდა იმუშაოს
ჩვენს ფინანსურ ინტერესებზე მომდევნო 12 თვის განმავლობაში. Თქვენი ფინანსური ინტერესებისთვის უბრალოდ. Თქვენი წარმატებისთვის. Ეს იყო გაშლა ფინანსურ საკითხებზე და ბოლოს ჯანმრთელობა. მეოთხე ვარიანტი, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემას ჯანმრთელობის ვარიანტში ამოვიდა ასეთი ესე იგი საყურადღებო ესე იგი შეიძლება ტრავმა მიიღოთ მოგზაურობის დროს ან მანქანის მართვის დროს აგრეთვე შეიძლება ამასთან დაკავშირებით მიიღოთ ტვინის შერყევა, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში ასეთია. აი რაღაცა იცით, როგორი პრობლემა გაქვთ, ნერვული პრობლემა, რაც გამოწვეულია აი ტრავმულობასთან ერთად. რაღაც ტრავმა შეიძლება მიიღოთ, შემოკარგო, რაც გამოიწვევს აი რაღაცა დეპრესიას, რაღაც აი რაც აზროვნებასთან არის დაკავშირებული, გესმით? რაც აზროვნებასთან არის დაკავშირებული. აგრეთვე მიაქციეთ ყურადღება თქვენს ზოგადად მთელი ორგანიზმის სისტემის მდგომარეობას. არ გაწყენდათ მთლიანად, რო ვიტყვენ ჯანმრთელობის შემოწმება, სისხლის საერთო ანალიზი და ასე შემდეგ. ექიმის დათვალიერება, ექიმის მხრიდან, აი სამედიცინო დათვალიერებას საჭიროებს თქვენი ორგანიზმი. აი ეს იყო 12 თვის გაფრთხილება, ჩემო კარგო, ჯანმრთელობის თვალსაზრისით. საერთო ჯამში სერიოზული არაფერი არ არის. ეს იყო მეოთხე ვარიანტი. ჩვენ განვიხილეთ მეოთხე ვარიანტის პირადი საკითხები, ფინანსური საკითხები და ჯანმრთელობის საკითხები. და დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. შეგახსენებთ, რომ ტაროს კარტს ვშლი ხუთ ვარიანტად, დღეს არის ბედობის დღე და რო ვიტყვენ საჩუქრის სახით, აი ესე გაწვდით ინფორმაციას იღბლიანი კარტების საშუალებით და ამ იღბლიანმა კარტებმა თქვენს ცხოვრებაში უნდა მოახდინონ აი ინფორმაციის, ნეგატიური ინფორმაციის გასწორება პოზიტიურად, გესმით? უარყოფითი ინფორმაციის გასწორება, გარდაქმნა სიტუაციის სტაბილიზაცია, ურთიერთობების ჰარმონიზაცია და ასე შემდეგ. ყველაფერს რო ვიტყვენ უარყოფითის გასწორება პოზიტიურად. მეხუთე ვარიანტი და ბოლო ვარიანტია ეს. დღევანდელ გაშლაში პირველი პირადი საკითხები, აბა როგორი იქნება პირადი საკითხები მომდევნო 12 თვის განმავლობაში თქვენთვის? პირადი საკითხები 12 თვის განმავლობაში აგაც არასასურველია, თუმცა გინდათ აი თელ მოწოდებით, გინდათ თელ ინდომებთ ყველანაირად, რომ თქვენი ურთიერთობა იყოს ძალიან კარგი, ძალიან პოზიტიური, მაგრამ წლის ბოლოსთვის რაღაც აი ეს აბა ვნახოთ, წლის ბოლოსთვის 2021 წლის ბოლოსთვის როგორი ურთიერთობა გექნებათ,
აბა ვნახოთ, იმიტომ რომ რაღაც უსიამოვნება ჩანს აქ. 2021 წლის ბოლოსთვის როგორი ურთიერთობა გექნებათ თქვენ? ხო, 2021 წლის ბოლოსთვის აღარ იცით როგორ მოიქცეთ თქვენ ურთიერთობა, თქვენს ურთიერთობაში რაღაცა ჩანს, რაღაც ემოციური სიმძიმე. გესმით? რაც გამომდინარეობს იქიდან, რომ თქვენს ურთიერთობაში რაღაცა ბზარი ჩნდება. რაღაცა ბზარი. მოდით აბა ვნახოთ, როგორი განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. არა, უფრო სწორად ჩვენ ვსაუბრობთ 2021 წელზე და ამის განვითარებაზე არ ვსაუბრობთ. უბრალოდ ეხლა გვინდა ჩვენ ტაროს იღბლიანი, ტარო რა იღბლიან კარტებს გთავაზობთ აი ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ. კიდევ არაფერი ისეთი. ძალიან გაძნელებულია რაღაცა, ვერ იმეტებს ტაროს კარტი თუ რაღაცა ეს თქვენი ურთიერთობა, იცით რა არის, აი თქვენი ურთიერთობა რაღაცა არ ემორჩილება. რაღაცა ისეთ ჩარევებს, როგორიცა მაგალითად იღბლიანი კარტების მიმართულებით ჩარევა და ინფორმაციის გასწორება რაღატომღაც. აბა ვნახოთ. თქვენ იმ ესე იგი პირად ცხოვრებაში, ხო, რაღაც არ ემორჩილება, ხო, იღბლიან კარტებს არ მაწვდის ტაროს კარტი აი ამ თქვენს პირად ცხოვრებასთან მიმართებაში. იცით ალბათ, აბა მოდით აბა ტარო რა რჩევას გაძლევთ? რა რჩევას გაძლევთ პირად ცხოვრებაში თქვენ? ტაროს რჩევა როგორია? რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ რაღაც დასრულებას, თითქოს ამ ურთიერთობის დასრულებას, რაც მოგიტანთ უფრო დიდ ბედნიერებას. იცით? დიდ ბედნიერებას მოგიტანთ, იმიტომ რომ რაც არ უნდა მიაწვეთ ამ ურთიერთობას, ის მაინც აქედან ჩანს რაღაც თითქოს განწირული ვით არის, განწირული ვით. მოდით აბა ვნახოთ რამდენად კარგად იგრძნობთ თავს თქვენ აი ამ ურთიერთობის დასრულებით. აბა ვნახოთ. რამდენად კარგად იგრძნობთ თავს ამ ურთიერთობის დასრულებით? ძალიან კარგად და ძალიან ბედნიერად იგრძნობთ თავს, ჩემო კარგო. მაგრამ იცით რა არის, გექნებათ რაღაცა პერიოდები, როცა უკვე დაფიქრდებით, რომ ესე იგი როგორ უნდა გააგრძელოთ ცხოვრება. აი რაღაცა ისეთი აზრები გაგიჩნდებათ, გესმით? აი თითქოს რაღაც ახლიდან დაიწყებთ რაღაც ცხოვრებას, აი რასაც ქვია პირადი ცხოვრება, ესმით? ახლიდან გიწევთ და ცოტა არ იყოს გიჭირთ ახლიდან დაწყება. აქედან იღბლიანი კარტები შემიძლია ამოვიღო აი ეს და ეს თქვენს პირად ცხოვრებაში, თქვენი პირადი ცხოვრებისთვის იღბლიანი კარტები აი ეს და ეს. გადაიღეთ და შეინახეთ. შემდეგ არის ფინანსური საკითხები. მეხუთე ვარიანტის ფინანსური საკითხები.
ფინანსური საკითხები 12 თვის განმავლობაში თქვენთვის არის ძალიან გაძნელებული, ცით აი ძნელად მოგდით შემოსავალი, რო თქვენ ბევრ შრომობთ და ცოტა შეხულობთ გასამრჯელოს. თუმცა იმ ცირედის მაინც კმაყოფილი ხართ, იმიტომ რომ მშვიდობიან და პატიოსანი გზით შემოგდით, შემოკარგო. Და აი თქვენი ხასიათიდან გამომდინარე, მაინც ბედნიერად გრძნობთ თავს. მოდით აბა ვნახოთ ტაროს კარტი რა იღბლიან კარტებს გთავაზობთ 2012 წლისთვის ფინანსურ საკითხებში. Ერთი, აბა კიდე ვნახოთ რა იქ რას გთავაზობთ, აბა ვნახოთ კიდე. ნახოთ. აჰა, აი ესე. ესე იგი მეხუთე ვარიანტისთვის, ესა ფინანსურ საკითხებში არის ორი ძალიან ძლიერი კარტი. აი ამ ორმა კარტმა უნდა იმუშაოს თქვენს ფინანსურ საკითხებზე, კარიერაზე, კარიერულ წინსვლაზე. გადაიღეთ ფოტო და შეინახეთ, შემოკარგო რომ ნუ უფრო როიტყვიან ადვილად მოიპოვოთ, ასე ვთქვათ, ფინანსები ზედმეტი წვალების გარეშე, რომ ხელი უფრო მოგემართოთ. აი ეს არის იღბლიანი კარტები. მეხუთე ვარიანტისთვის. შემდეგ ჯანმრთელობა. მეხუთე ვარიანტის ჯანმრთელობა. ანუ ჯანმრთელობა. ამოვიდა ასეთი ინფორმაცია, შემოკარგო. თორმეტი თვის მანძილზე თქვენ გექნებათ პრობლემა, რაღაცა სტომატოლოგიური, რაღაც პირის ღრუში რაღაცა პრობლემა. აგრეთვე შეიძლება რაღაცა სისტემური პრობლემაც ჰქონდეს მთელი ორგანიზმის. აი პირის ღრუსთან დაკავშირებით სტომატოლოგიური რაღაცა პრობლემა გაქვთ, რაც ქირურგიასთან არის დაკავშირებული, შეიძლება კბილის ამოღება ან რაღაცა ისეთი, და ცოტა გართულება სავით ჩანს, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. უბრალოდ მისახედია აი ეს პრობლემა, შემოკარგო. სერიოზული არაფერი არ არის. აი ეს გადაიღეთ ექიმი პარაცელსი, რომელიც იქნება იღბლიანი კარტი, რომელიც როიტყვიან ადვილად გადაგატანინებთ ჯანმრთელობის პრობლემებს მთელი 12 თვის განმავლობაში. ეს კარტი გამოადგება სხვა ვარიანტის ამომრჩევლებსაც. სხვა ვარიანტების ამომრჩევლებსაც. ეს არის ექიმი პარაცელსი. ამ შემთხვევაში.
Kargit. Ai es iqo sul dghevandeli gashla, nasasuls mivuakhovdit, chemo kargebo gaishalat aros karti khut variantat. Titul variantshi მოგაწოდეთ იღბლიანი კარტების კომბინაცია და აი ამ კომბინაციებმა უნდა იმუშავონ თქვენზე მთელი 12 თვის განმავლობაში. დღევანდელი დღე, ბედობის დღე, როიტყვიან დაგბედებოდეთ დღევანდელ დღეს, ბედობის დღეს, დაგბედებოდეთ სიკეთე, სიყვარული, სიხარული, ხვავი და ბარაკა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ შემოკარგებო. 2021 წელი ყოფილიყოს ბედნიერების მომტანი ყოველი ჩვენთაგანისთვის, მთელი საქართველოსთვის. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი და ღვთის მფარველობა ქონოდეს. მომავალ შეხვედრამდე.